Bulgarian დადებით დაფასებს საქართველოს ხელისუფლების ინიციატივას სტატუს ნეიტრალური სამგზავრო დოკუმენტების შესახებ. ეს არის ძლიერი სიგნალი ევროპის სხვა ქვეყნებისათვის და იმეც ვიტოვებს, რომ ამ პროცესს სხვა სახელმწიფოებიც შეუერთდებიან. ასეთი განცხადება გააკეთა საქართველოში ვიზიტით მყოფმა ბულგარეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ნიკოლაი ლადენოვმა გრიგოლ ვაშაძესთან შეხვედრის შემდეგ. მისი თქმით, ბულგარეთი მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და ქვეყნის ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციას. დღესვე ორი ქვის ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრებმა შეხვედრის შემდეგ ეკონომიკურ სფეროში ორ მხრივი თანამშრომლობის მემორანდუმსაც მოაწერეს ხელი მხარეების თქმით. ხელშეკრულება ხელ შეუწყობს ქვეყნებს შორის ვაჭრობის განვითარებას, როგორც ნიკოლაი ლადენოვმა განაცხადა. საქართველოსა და ბულგარეთს აქვს ერთი საერთო საზღვარი, შავი ზღვა და ეს რესურსი უნდა იყოს გამოყენებული საქართველოსა და ბულგარეთ შორის ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებისათვის. საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების დღიდან ბულგარეთი მას მხარს უჭერს. საქართველომ მნიშვნელოვანი დემოკრატიული რეფორმები განავითარა და ამ პროცესების კონსოლიდაცია მოახდინა. ჩვენ ამას ვაფასებთ და სწორედ ამიტომ ბულგარეთი მხარს უჭერს საქართველოს ნატოში და ევროკავშირში გაწევრიანებას. ჩვენ გვაქვს საერთო გასასვლელი შავ ზღვაზე და აუცილებელია, რომ ამ რესურსების გამოყენებით ჩვენ შორის ეკონომიკური ურთიერთობები გაღრმავდეს. ბულგარეთმა მხარი დაუჭირა სტატუს ნეიტრალური სასაზღვრო დოკუმენტის შესახებ და ეს არის ევროპაში ძალიან ძლიერი სიგნალი იმისათვის, რომ ევროპის სხვა ქვეყნებმა ჩვენ მოგუვაწონ, რადგან საქართველოს ახლა სჭირდება წახალისება სხვადასხვა ქვეყნების მხრიდან. საქართველო არის ნატოს წევრობის ასპირანტი ქვეყანა და იმედი გვაქვს, რომ ის მალე ამ ორგანიზაციის წევრი გახდება და ხელს მოაწერს ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულებას.